მოგი სამებით მეგობრებო, დღევანდელი ჩართვაც ასე ვთქვათ დავაქმევდი, ასე ვთქვათ არა, დავაქმევდი პრინციპში, რომ იქნება მიმართული პროფილური მიმართულება ჩვენი ერთადერთი საკითხი რაც არის და ამასობაში უკვე აგერ უკვე მეორე პოსტი დავდე და სულ არ გავიწყდება და ის არ უნდა გავიწყდეს პრინციპში, რომ მიმართულება მხოლოდ განხილვაზე, ანუ განხილვის თემასთან დაკავშირებით გასაგებია, ყველა მიმართულება არის მიღებული, მაგრამ ამასობაში პროფილური მიმართულება ის რაც არის დანიშნულება მითითებებში, ეს არის აუცილებელი. აუცილებელი არის ჯერ ერთი თუნდაც იმიტომ, რომ ის რაც არის ნორმა, ის რაც არის სტანდარტი, ამას უნდა ექვემდებარებოდეს ის, რასაც ჰქვია ჩვენი საქმიანობა, ჩვენი პროფესიონალიზმი, მე მგონი ამაში უნდა გამოიხატებოდეს. დღევანდელი თემატიკა იქნება გაერთიანებული, ვიტყოდი ასე, რომ ის რაც არის მავნე გათბობის სისტემებისთვის, ეს არის ეგრეთ წოდებული მინაბოჭკოვანი მილები, აი ამაზე მოხდულობაში ზუსტად პრინციპში აი ზუსტად აი ის არის, აი მას ხედავთ ხოლმე შემითაშრეს, ეგრეთ წოდებული მინაბოჭკოვანი სხვადასხვა სახეობის არის, ამასობაში კიდე უმეტესობა მარიცის, რომ აუშვათ ნაცრისფერი ეს არის შემცველობაში არის განსხვავება, ანუ წითელი არის ეგრეთ წოდებული ბაზალტის ნარევით, ანუ წარმოიდგინეთ ახლა ბაზალტი, ბაზალტის ეს წარმოდგენას პრინციპში შეუძლებელია, იმიტომ რომ ბაზალტი თვითონ არის მინერალური მასა ქვა, ანუ ქვის ნარევი, ხო? არა, ეს გამორიცხულია, ეს არის იმინა პოლიმერებში შერეული ეგრეთ წოდებული დანამატები, რის გამოც აი ეს პრინციპში არის ის გაუქმებული არა, უფრო უზრუნველყოფილი, წარმოებელმა უზრუნველყო ის, რომ მიეცა მილს სიხისტე, მეტი არაფერი. ამ მილს სიხისტე კი პრინციპში კი მიეცა, მაგრამ გათბობის სისტემებში, ეგრეთ წოდებული ზუსტად აი ამ შრით, ეგრეთ წოდებული მინაბოჭკოვანი შრით, არ ეძლევა იმის საშუალება, რომ არ მოხდეს დიფუზია. დიფუზია მე მგონი ავსინო კი რა არის, ხო? დიფუზია არის ის პრინციპი, რასაც ქვია გარეთ ატმოსფერული წნევის შეღწევა შიგნით არეალში, რაც არის გათბობის სისტემებისთვის ძალიან ძალიან ძალზედ მავნე. კატოვის სისტემაში რაც არის იდეალური, უნდა იყოს სისტემა გამართული, ისედაც არის სისტემაში ყოველთვის ასე ვთქვათ მოძრაობა ჟანგბადი, მაგრამ ამასობაში შტანთმა მისი აქტიური, ამასობაში არსებული მილები დამონტაჟებულ სისტემაში ზუსტად ეს პროცესი იქნება, რომ იქნება აქტიური შტანთქვა ჟანგბადის, ესეც მიუღებელია. ამას ჩვენი ხილავ დავუშვათ პრინციპში მილს რო გაჭრით, სადაც 1-2-3 წლის შემდეგ, 23 წლის წარმოა, ის აქტიური მასა ზუსტად იქნება ნადები, რაც უფრო მეტი ნადებია, ეს ზუსტად ის დიფუზია, როცა შედის აქტიური ჟანგბადი, როცა აქცევს პრინციპში იმ ფორშ, ჟანგბადი იწყებს მოძრაობას უკვე ახლა პოლიმერში, ისე ვერ შედის რეაქციაში, პოლიმერში მხოლოდ ხდება შეღწევა, მხოლოდ რეაქციაში შედის ქვაბის არეალში, რადიატორების არეალში, იქიდან გამოაქვს ის ნადენი, იქიდან ხდება ზუსტად ის პროცესი, რასაც გამოაქვს და იქითებს მე კედლებზე ნადებს. ამასობაში სისტემაში არის ყოველთვის მომოძრავე გადამეტებული მასის ჟანგბადი, რაც არ უნდა იყოს. ეს ერთი თვისება ის, რაც აქვს ამას. ეხლა განვიხილოთ ჩვენ პრინციპში, აი ეს უკვე ასე ვთქვათ მინი პატარა ჩანახაზი გავაკეთე, აი წარმოვიდგინეთ, ხო? აი ეს არის ზუსტად ის შრე, აი დახატული მაქვს, ხო? რომ წარმოვიდგინეთ, აი ზუსტად აი ეს ხდება, წარმოვიდგინეთ ეს მილი გვაქვს ნაჩვენები ჭრილში, მილი ჭრილში ნაჩვენები არის და ამასობაში აი ეს გარეთა ფენები და შეხება როგორ ხდება ჟანგბადის, ანუ აი ეს ეგრეთ წოდებული შუალედური, რასაც ქვია პრინციპში დაცვა ბჭყალებში, რასაც თვითონ უწოდებს მწარმოებელი და ამასობაში 99%-ის შემთხვევაში თვითონ მწარმოებელიც ვერ განსაზღვრავს იმას, რა თუ რას აძლევს რეკომენდაციას, ამასობაში შეღწევა ხდება აქტიური, ხილავთ ხო, მე ეს ვიზუალიზაცია გავაკეთე თქვენთვის პრინციპში, რომ აღწევს ხდება შეღწევაში ჟანგბადის და უკვე იწყება შიმითა რეაქცია, რასაც ქვია რეაქცია დიფუზია, მავნე ის თვისება, რომელიც უკვე შიგნიდან ასე ვთქვათ პრინციპში იწყებს მოძრაობას და ანადგურებს მილს. მილის ზუსტად ის წლოვანობა, ტყილა არა აქვს მითითებული წარმოებას, ამაში კი კი ბატონო პრინციპში დამოკიდებული არის ჯერ ესეთ პოლიმერი მილი, ეგრეთ წოდებული PPR მილი, ამის მაქსიმალური ტემპერატურა არის დაშვებული 70 გრადუსი, ესეც არ დაგვავიწყდეს. 70 გრადუსის შემდეგ ეს არის უკვე კრიტიკული იმიტომ არის, რომ თუ აქვს წარმოებას მითითებული 50 წელი, ჯერ ესეთ ეს 50 წელი ბრჭყალებში არის, არავის არ გაუმტკიცებია ჯერ, რომ ეს მილი არსებული მილი მუშაობს 50 წელი. ჯერ იმიტომ ვერა, რომ არავის ვერ დამტკიცებს ამას პრინციპში, რომ კი ბატონო, ტარდება ლაბორატორიული გამოცდები, მაგრამ ეს ლაბორატორიული გამოცდები არის მიახლოებული იმ რეალობაზე, რაც ფაქტიურად არსებობს, ფაქტიურად განიცდის არსებული მასა და ეგრეთ წოდებული პოლიპროპილენის ამილები იმ არსებულ კონკრეტულ სისტემებში. აი ეს აკას ნაჩვენები მაქვს პრინციპში, წარმოვიდგინეთ, აი ეს მილი, ხო? ნახეთ ვიზუალიზაცია, აკას გავაკეთე მონახაზზე, როცა ხდება
პირველ ნიმუშზე ნაჩვენები გვაქვს აქტიური ჟანგბადის შეღწევა თვითონ ფორებში, იწყებს მოძრაობას ეგრეთ წოდებულ უკვე შრეში შეღწევა, ზუსტად იმ შრეში შეღწევას, რასაც ამასობაში თურმე აქვს დაცვა. დაცვა არის ხოლმე ერთადერთი ასე ვთქვათ რეკომენდაციაც არა, ის არის ზუსტად ამაზე გათვლილი, რომ უმრავლოდ PPR მილს, პოლიპროპილენის მილს თვითონ მასას მიეცეს მდგრადობა, მეტი არაფრის შემს საშუალებას არ აძლევს ზუსტად ის ბოჭკოვანი ნარევი. ეს არის პირველი მითითება. ამიტომ აქტიური მოძრაობის შემთხვევაში აი მილი განიცდის ზუსტად აი მშრიდან უკვე შეღწევას და შიგნიდან უკვე განადგურებას მილის. არსებობს ეგრეთ წოდებული ხა მაგალითად, არა მაქვს მისში უცებ ასე თქვა სპონტანური გადაღებაც არ იყო, მაგრამ ამასობაში არსებობს ეგრეთ წოდებული, ეგეც ამასაც გაჩვენებთ მე პრინციპში, სურათები დაედება არსებულ პოზზე და იხილავთ, რომ აი მშრის ნაცვლად არის აი ეგრეთ წოდებული აი ვიზუალიზაციაც გავაკეთე მე უკვე პრინციპში, აი ეს რაც არის უკვე აი მოხსენე ეგრეთ წოდებული ფასკა, იმის ადგილას არის ეგრეთ წოდებული ალუმინის ფოლგა, აი ზუსტად ის ალუმინის ფოლგირებული ფოლგით არმირებული მილი არის ერთადერთი ის თანამედროვე წყობაში და თანამედროვე სტიქიაში, PPR სტიქიაში, ის ფენა, რომელიც არ აძლევს საშუალებას, აი მოხდეს ეს პროცესი არსებულ მასალაში, არსებულ მილში. იმიტომ რომ ზუსტად ის ალუმინის მასა არატარებს, ის არ არის პოლიმერი, ის არის 100%-იანი დაცვა, შრეს და შრეს შორის, ამასობაში დიფუზია უკვე შიგნით მილში ვერანაირად ვეღარ შეაღწევს. ეს ერთი პრინციპი. მეორე პრინციპი ხა ჩვენ პრინციპში და რასაა უმთავრესი, კი ბატონო, ის დაცვა აუცილებელია, დაცვით პრინციპში დაიცავს. და ახლა განვიხილოთ, აი ეს ჭრილი უკვე აი ახლოში მოვიტან და ზუსტად აი ეგრეთ წოდებული, რა ვიცი, მეგონი თანამედროვე წყობაში ეს არ უნდა იყოს თქვენთვის სასწაული, ეს არის ეგრეთ წოდებული სხვადასხვა დიამეტრების გვაქვს, ესე დაწყებული არის 20-იანი, 25-იანი, 32-იანი, ანუ დიამეტრებში არის ის რაც არის სტანდარტულად გამოყენება 32-იანი, 40-იანი. ეს არის ზუსტად აი ამის საშუალებით, ამ ინსტრუმენტის საშუალებით ამასვე ეგრეთ წოდებული ფასკას ნიმაჭი, ანუ ფასკის მომხსნელი, აი ზუსტად აი ამის მეშვეობით, აი ნახეთ გავადიდოთ, აი ზუსტად აი ის დანა, რომელიც არის შემიდან მოქცეული, აი ჭრიში რომ დავინახოთ აი ესე გვერდულად, აი დაგვირდებით ხო? ზუსტად ამის მეშვეობით, ანუ არსებული დიამეტრი გვაქვს ამასობაში კონკრეტული 32-იანი დიამეტრი, ესე კი 32-იანი დიამეტრის უნდა ვიქონიოთ ან ეს არსენალში აუცილებელი არის ატრიბუტი. ეხლა რას აკეთებს ეს არსებული ეგრეთ წოდებული ფასკის მომხსნელი? აი ეს ეგრეთ წოდებული ფასკის მომხსნელი აი ზუსტად ეს დანა პატარა გამოყოფილი, რომელსაც აგვირდებით, რეგულირდება და რეგულირებული არის უფრო სწორად პრინციპში, აი ასეთი სახით ზემოდან ასე თქვა პრინციპში, ასე თქვა და რა ზემოდან ეცემა მიიღს, ერთი წუთით მე ერთი წელით უკაცრავად ჩამოვაცხინდა გაჩვენებთ, აი ასეთი სახით, აი ასეთი სახით ეცემა ამ მიიღს, ნახეთ, აი ასე, აი ხედავთ ხო, მე დაშორება არის ამასობაში, ახლა მივწევთ ერთი წუთით უკაცრავად, აი ასე უკვე არის მიდებული, აი ეგრეთ წოდებული ის დანა უკვე არის ჩამჯდარი, ვაკვირდებით ხო? აი ჩამჯდარი არის ის ფასკაში, ეგრეთ წოდებული ფასკაში, ამ ფასკის მაგივრად ადგილას წარმოვიდგინოთ, რომ არის ალუმინის ფოლგა. აი ეს არის ზუსტად იმის ინსინირება, ალბათ ინსინირება არის იმისი, რომ ეს აუცილებლად ეს ინსტრუმენტი რას აკეთებს. ეგრეთ წოდებული ალუმინის ფოლგა, აი ამის შრეში მილის გადაჭრის შემთხვევაში განვიხილო სიტუაცია, მილი გადაიჭრა და უკვე ფიტინგი მომზადებული გვაქვს და უნდა დავაუთოოთ, ანუ უნდა მოხდეს დაერთება. პირდაპირ დატოვებული ეს ალუმინის შრე ეს არის გაუშვებელი, ყოველად დაუშვებელი, რადგან იქ უკვე ხდება პრინციპში აი ეს რაც გაჩვენეთ მე, შეღწევა უკვე აი ამ რეალიდან უკვე მილში. რაც იწვევს მე შემდეგ შემდგომში მილის დაზიანებას, მილის ზედაპირის დაზიანებას, მილის ზედაპირი ზიანდება ისე, კი ბატონო, ამაში ეხა უმეტესობა ეტყვის რომ მავნე არაა, იმიტომ რომ შემიტვრ შეაძლოს, მაგრამ ამასობაში გარეთა ფენა თუ კი მოეშლება, მილი უკვე განიცდის გრადაციას, გრადაცია ნიშნავს დეგრადაციას, დეგრადაცია არა დეგრადაციას უკაცრავად, ნამდვილად ფაქტურად ნადგურდება მილი. ამიტომ აი ეს ეგრეთ წოდებული ხედავთ ხო, ფასკა 5 მმ სიღრმეში უნდა მოიხსნას, უნდა დამუშავდეს, რომ აქ შედუღების პროცესში შევიდეს ფორში, ის ალუმინი იქნება სიღრმისეულად და ეს ფორი ამოკეტილი იქნება. მიხვდით ხო, რასაც გულისხმობ? ამიტომ აი ეს ნახაზზე, აი ციტრად რომ აქვს ნაჩვენები, ხედავთ ხო, აი ეს არის ფორი დაკეტილი. ფორები როცა არის დაკეტილი, შეიძლება ფაქტიურად შინით ვერანაირად ვეღარ მოხდება. აი ეს არის ეს მითითება, ან რეკომენდაცია მითითებაც არა, მეგობრებო, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება. არსებული მინა ბოჭკოვანი ერთი არის აქსიომა, დაიმარსოთ ეს. მემონტაჟებმაც უკვე დაიწყეთ თანამედროვე დონეზე უკვე აზროვნება, გადადით უკვე იმაზე, რასაც ქვია ნორმები, სტანდარტები და მით უმეტეს დამკვეთების, ახლა დამკვეთების
90% მისთვის არც მოთხოვნები, იმიტომ რომ არც უნდა ინტერესებდეს ეს თემატიკა და ეს არის მითითება უნდა იყოს ყოველთვის პროფესიონალის მხრიდან. ამას მტკიცებულება არ ჭირდება და მე 100%-იანი გარანტიით შემიძლია თქვა და ვერავინ შეუმედავება იმას, რომ არსებული მინაბოჭკოვანი მილების გათხოვის სისტემაში გამოყენება გამორიცხულია, დაუშვებელია. ხოლო და მხოლოდ არ მიღებული ალუმინის ფოლგით ყველაზე იდეალური არის ზედაპირული, ეწოდებული არის ზედაპირული, არის შუალედური სამწუხაროდ საქართველოს უმეტეს შემთხვევაში არის შემოსული არის კი ბატონო დიზაინის, რასაც ჩვენ იყენებთ არის შუალედური. შუალედური შემთხვევაში გაითვალისწინეთ არსებული ეწოდებული აი ეს ფასკის მოხსნელი ეწოდებული, ეს რომეთი უნდა იქონიოთ თან. ეს ის არის აუცილებელი მოთხოვნება. ეს რაც შეიძლება პირველ თემატიკას დაემოსროთ, მეგობრებო, კიდევ ეჯერ მეორებ, გაითვალისწინეთ ის, არ არის ეს წვლილი რაღაცა სიტყვები, ეს არის აუცილებელი და აუცილებელი მოთხოვნილება, რომ მინა ბოჭკოვანი, ბაზალტის ბოჭკოვანი არ აქვს მნიშვნელობა იქ მილი, რომელსაც არ აქვს დაცვა ჟანგბადის ეგრეთ წოდებული ფენის შეღწევისას, ჟანგბადის შეღწევის ფენა არ აქვს, დაცვითი პროცესი არ გააჩნია, დაუშვებელია გათვალის სისტემაში იყოს გამოყენებული. ეს აქსიომაა, მორჩება გათვალისწინეთ. მეორე თემატიკა, ამასთან ერთიანები მას მინდოდა პრინციპში, ეს არის უკვე ის თემატიკა, რაც ჩვენ უკვე ახლა მომავალში კონკრეტულად უკვე გვაქვს დაგეგმილი და ამასობაში გვაქვს უკვე არსებული თემატიკასთან დაკავშირებით უკვე კონკრეტული პროექტის და ამას უკვე იხილავთ, ეგრეთ წოდებული სპილენძის გამოყენება თანამედროვე სისტემებში. სპილენძის გამოყენება თანამედროვე სისტემებში უკვე მეგობრებო საკმაოდ დახვეწილი არის თემატიკა. სამწუხაროდ საქართველოში ჯერჯერობით ამაზე არ ვიცი რაღაცა ცინიკურად არის ხოლმე გამოთქმები, რომ ძალიან ძვირია და ძვირიანი სიამოვნებაა. შემეკითხებით, არავითარი ზურიანი სიამოვნება არ არის, არის ჩოული მომენტი. სხვათაშორის ხარესკიან მეტალოპლასტიკას რო შევადაროთ ბიუჯეტი სპილენძით გაკეთებული და დაუშვათ გათბობის სისტემა ან საკვები, იქნება განსხვავება 11-12%. მაგრამ რას მივიღეთ ჩვენ სპილენძით და რას მივიღეთ მეტალოპლასტიკათა ზონია პრინციპში, მაგრამ საერთოდ რო შევადაროთ ეგრეთ წოდებული ბოლო პრობლემას, მეგონი აქ შედარებას ზედმეტი არის. აი, სპილენძის სისტემებში ჯერაც ერთი ის რაც ატრიბუტიკა უნდა ქონდეს და უნდა გაგვაჩნდეს, ეს არის აუცილებელი. აი, ეგრეთ წოდებული სამაგრი დისკი, ანუ ფიქსირებადი რო არ ხელში არ ვიქონიოთ ამასობაში და ხელში არ გეჭიროთ და მიმართულება ქონდეს ისეთი განზრახული, რომ აი მოხდეს ფიქსაცია, ანუ დაფიქსირდეს, ხელში არაფერი არ გეჭიროს, მით უმეტეს ფილი მილი და ფიტინგის ასე ვთქვათ პრინციპში შედუღება მოხდეს თავისუფალ რეჟიმში. ეს არის ეგრეთ წოდებული ფასკის დასამუშავებელი ინსტრუმენტი თავისი ნაბორში, თავისი ყველანაირი ეგრეთ წოდებული ნასაწყებით, თავაკებით, სახეში, საშკურკი, სიღრმისეული შესვლა ის აუცილებელი არის. შემდეგში ეს რაც არის აუცილებელი და რაც უნდა იქონიოთ, ეს არის ეგრეთ წოდებული ხა ამის გარაშე თანამედროვე სისტემებში მეგონი არაფერი არ ხორციელდება და არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ამის გარაშე სპილენ შედუღება გამორიცხული, ანუ მაგალ ტემპერატურიანი. ეს არის სამას ჩვენ ძირითადად გამოვიყენებთ ეგრეთ წოდებული რბილი შედუღების, ანუ მეხკიპრიპო იქვია შედუღება 250, 260, 280 გრადუსამდე არის ხორცელდება ნარსებული ინსტრუმენტით. ანუ გვაქვს ეს ეგრეთ წოდებული ბალონის გაზები, ეს ორს უნდა ვიქონიოთ და არსებული ატრიბუტიკა უნდა იყოს თანხლებით, იმიტომ რომ ერთ წალს დაჯერებით ეს გამორიცხულია. ეს არის თავის ეგრეთ წოდებული პიეზა ავტომატიური რეგულირებადი, ესეც აუცილებელი არის და მის გარეშე ეს პროცესი არ ხორცელდება. საუკეთესო უნდა იყოს ინსტრუმენტები, იმიტომ რომ სპილენძის შემთხვევაში მისი უხარისხო გამოშვება ყოველთვის ნაუნია. აი, ვაკვირდებით, ხო, არსენალში აუცილებლად უნდა გაგვაჩნდეს ეს ასე ვქოთ სტრაფი ფიქსირების მაკრატელი, როტენბერგს ვიყენებთ ჩვენ პრინციპში და სპილენ სისტემებში. მე თუ შემეკითხებით, ყველაზე დახვეწილია აქვს უკვე როტენბერგს არსებული თემატიკა, ვეთანხმები მეც და სიამოვნება არის არსებული ინსტრუმენტით არსებული პროცესში ჩატარება. გვექნება სხვათაშორის კიდევ ჯერ მეორებ უკვე ეს დანიშნული გვაქვს პროექტი სპილენძის, უკვე უშუალოდ ობიექტიდან იხილავთ უმას კონკრეტულად მიმართულებას, რა არის, რა წარმოადგენს, როგორ უნდა დამუშავდეს, როგორ უნდა ვიხმაროთ ფლუზი, რა სახეობის ფლუზი, ამას ახლა ვერ პრინციპში გაგიმართავთ, მაგრამ ატრიბუტი კაში და არსენალში უნდა ვიქონიოთ, რა თქმა უნდა. ხარისხიანი უნდა იყოს ყველაფერი, აკვირდებით, ხო, რაღაცა ამას ყველაფერს ვანიჭებთ მე ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას მეგობრებო და რა ვიცი, არჩევანი ინსტრუმენტში ყოველთვის გვაქვს ის, რეზუმირებაში რომ გავაკეთოთ, საუკეთესოებში ყოველთვის საუკეთესოები უნდა ავირჩიოთ. მაკატები უნდა იყოს იმასაც ერთს არ უნდა დავჯერდეთ, ანუ ორი სახეობის მაღალ დიამეტრებზე 26-იანი, 32-იანი ჩათვლით პრინციპში აივიღენთ. ეს არის მშვენიერი მოგონება, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ფიქსაციით, ანუ აღარ ეჭირდება აქეთ-იქით რეალი და
კი არის ფიქსირებადი დანების რაოდენობაში გვაქვს 4 ცალი ანუ ზაპაში აი ამას აქვს ეგრეთ წოდებული ვისა საქმის ყურში ამასაც უკვე კონკრეტულად უკვე ობიექტზე განახლებთ აი ხედავთ ხო ეს რაც გამოვწიე მილის გადაჭრის შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ფასკის დამუშავება ხდება ანუ შიმით არეალის ამოწმენდა ეს ის არის უკვე მეთით ასე ვთქვათ გათვალისწინებული წარმოებას უკვე აქვს საჭროში შვენი არის ხო ღირს ამის ხო ხმარება კი ბატონო ბრენდირებული ყველა ლენოქსი როტენბერგი ლენოქსი როტენბერგი აუცილებელი ის რასაც ვიყენებთ რაც სიამოვნებას გვანიჭებს აი ეს ზუსტად თავაკები აი მასში არის აი ხედავთ ხო ეს თავის ეგრეთ წოდებული საჭროლი დანები ესეც უნდა იქონოთ აუცილებლად უნდა იყოს კომპლექტაციაში ეს აუცილებელი არის შემდეგი ამილის გაცის შემთხვევაში აი დიამეტრების და მიხედვით არის ესეც უნივერსალური არის ეგრეთ წოდებული ქეჩო რომელთან შევდივართ მილის დამუშავება გამოწმენდა არავითარ შემთხვევაში არ უნდა დარჩეს ნადები ანუ ფასკის მოსვლის შემთხვევაში ეს უნდა გასუფთავდეს ეს უნდა დამუშავდეს აი არსებული ზუსტად ამ ქეჩოთ ეს არის პატარა დიამეტრების შემთხვევაში გვაქვს ესეც მშვენიერი ლისმანის ბრენდის არის მშვენიერი გამოყენება არსებულ თემატიკაში მეორე ეს არის უნივერსალური მეორე ეს ეგრეთ წოდებული უკვე აი ეს მოგონილია სახრახლიზე ანუ შურუპავიორზე მაგდება და ამით უკვე უშუალოდ ხდება დამუშავება ანუ იმის საშუალების გარეშე თამამად ამოძრავებს შურუპავიორზე გამოგებული და დამუშავება ხდება სამუშაოს დაწევა ხდება წინ ესეც აუცილებელი ატრიბუტიკა. ეგრეთ წოდებული თავაკი, ანუ ეს არის სტანდარტული ტემპერატურა, ეს არის რაცა 250-260 გამოსაზე, ხო, 280 გრადუსის შემთხვევაში წერტილოვანი არაა, ეს უფრო მასშტაბური, ანუ ამას იხილავთ უკვე კიდევ ჟემეორე პრინციპში ობიექტზე, რანაირად ვახორციელებ ჩვენ სპილენძის შედუღებას, უკვე გარშემო დიამეტრში ხმარობთ არსებულ თავაკს. თავაკს ეს თავაკი უფრო გამოიყენება წერტილოვანი, ანუ უშუალოდ წერტილის დამუშავების შემთხვევაში გამოიყენება ეს, იმიტომ რომ ის აძლევს უშუალოდ მიმართულებას წერტილოვანს. ესეც აუცილებელია. ავიდეთ, გადავიდეთ ახლა ეგრეთ წოდებული ეს როტენბერგის გვაქვს და სამუშავებელი ეგრეთ წოდებული ფასკის ვაკვირდებით ხო ეს შიგნითან მილის დამუშავება და პირიქით გარეთ არის დამუშავება ესეც უნივერსალური არის შვენიერი არის შვენიერი ინსტრუმენტია ხელში ადამიანს უკვე სიამოვნებს ეს უგიჭირავს გადავიდეთ შემდეგ ეგრეთ წოდებული მილის დასამუშავებლად უმეტესობა არ იყენებს, მაგრამ არსებული სპილენძის შემთხვევაში ეს არის აუცილებლად უნდა ის აქსიდური ფენა, ზუსტად აქსიდური ფენა აქვს გარეთაშრე სპილენძის დამცავი ფენა, ეგრეთ წოდებული გრანიტოზახიანი კიდე უნდა მოიხსნას ამით, აი უნდა დამუშავდეს არსებული ეგრეთ წოდებული არის შემცველი არის, აი აკვირდებით ხო, შემცველობაში არის ეგრეთ წოდებული გრადაციით ხო აქაც არის სოდაშორის ბაზალტის ნარევი არის ხეხოს აცლის იმ შრეს სპილენში რომ იმუშავოს უკვე ფლუზმა ნახა ვიღოთ და გამიხილოთ გვაქვს ორი სახეობის ფლუზი რომელიც არის დაშვებული აი ეგრეთ წოდებული LP5 არის ეს მარკირება დაშვებული არის ხისტი ეს არის ხისტი პრიპოი ანუ ხისტი პრიპოი ხისტი გადამის შემთხვევაში რას ნიშნავს ეს ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პრინციპში უკვე ვიყენებთ ამას რანაირად გამოვიყენებთ LP5-ის მარკირებაში ეს არის ეგრეთ წოდებული რბილი შედუღებისთვის გამოვიყენებთ აი ზუსტად აი ეს მასა ეგრეთ წოდებული ჩხირები ამ ჩხირების შემცველობაში შედის ვერცხლის ნარევი იმიტომ რომ წყლის მოხმარებაში არავითარ შემთხვევაში ეს არის DIN ევროპული მოთხოვნილება სტანდარტი ის რომ წყლის მოხმარებაში არავითარ შემთხვევაში ცინკი ტყვია ეს უნდა იყოს შემცველობა აუცილებლად ვერცხლნარევი აი ეს ამ ჩხირებს გამოვიყენებთ ამას ხოლო ხისტი გადამის შემთხვევაში უკვე ტემპერატურა არის ზემოთ ანუ იქ ტემპერატურის სხვაობა თუ რბილ გადამაში რბილ შედუღებაში გვჭირდება 250-280 გრადუსი მყარ გადამაში საჭიროებს 650-700 გრადუსამდე ანუ დაშვებული არის 580 გრადუსიდან აი ეს 580 გრადუსიდან უკვე პრინციპში იწყებს დონომას არსებული ეს ჩხირები ვერცხლ შენარევი ეს ამოიყენება აი ეხლა რაც შეიძლება თვითონ მასალას თვითონ ეხლა ეს მასალა LP5 რო გავშიფროთ ეს გამოიყენება წყალმომარაგებაში ანუ სანიტარული მომრები არის დაცული აი აკვირდებით ხო რაც არ უნდა იყოს როგორც არ უნდა იყოს არავის არ უჯერებთ არაფერს უბრალოდ ვიღებთ ვაკვირდებით თვითონ მარკირებაზე არის მითითება ის რომ ექვემდებარება DIN ნორმები იშიფრება ამ DIN ნორმებით თქვენ შეგიძლიათ პრინციპში შეხვიდეთ თვითონ იხილოთ რას ნიშნავს LP5 სანარი და რა დაშვება აქვს ამ ეგრეთ წოდებულ ფლუს აქვს დაშვება წყალმომარაგებაში ანუ დასავლეთის წყლის სანიტარულ ნორმებს აკმაყოფილებს იმიტომ რომ შიმი ნარჩენი ეგრეთ წოდებული ფლუზი წყლით ირეცხება ნეიტრალდება
ამიტომ მავნე არ არის. შემსრულებო არა აქვს ამ პლუს არსებით პლუს ნაკაც შემსრულებაში არ აქვს. არც ტყვია, არც ცინკის ნარევები. ამიტომ წყლის მომარაგებაში მიღებულია, გათბობის სისტემებში მიღებული არის, კონდიციონირებაში მიღებული არის. ეს ერთი სახეობის პლუს. ყავს აგრეთვე მეორე სახეობის ფლუზი. ეს არის ეს ისიგივე როტენბერგის ვიყენებ ხოლოს როტენბერგის პრინციპში ნარევებს, ფლუსსაც და პრიპოებსაც არის მეტუშე მეკითხების საუკეთესო არსებულ თემატიკაში. როტენბერგი როსოლი 3. როსოლი 3. ეს შემცველობაში, ანუ ტემპერატურის მითითება 250, 280 უკვე, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის არსებული ფლუზის გამოყენება. აი აკვირდებით, ხო, დინიან 294-53 ნიშნავს ის არსებული ფლუზის გამოყენება დაშვებული არის წარმომარაგებაში.